იცოდით, რომ მსოფლიოს საუკეთესო ღვინოები ყველაზე ხშირად აგურის შენობებში ძველდება. მოდით გავარკვიოთ თუ რატომ არის აგურების და ღვინის დუეტი ესეთი პოპულარული. რაც ჩვენამდე მოვიდა, აგური 5000 წელზე მეტია გამოიყენება როგორც ყველაზე საიმედო სამშენებლო მასალა. ევროპაში უძველესი მეღვინეები ღვინის შესანახად აგურის სარდაფებს იყენებდნენ, რადგან აგური იდეალურად ეხმარებოდათ მათ კლიმატის შენარჩუნებაში. ღვინოს არ უყვარს ტემპერატურის ცვლილებები, აგური კი ბუნებრივად არეგულირებს სითბოს და სიცივეს. აგური თიხისაგან ბუნებრივად ეკოლოგიურად სუფთა მასალისგან მზადდება. ის ლამაზად ძველდება ისევე როგორც ღვინო. არც ერთი აგურის შენობა არ გავს ერთმანეთს. ეს ყველა მარანს, როგორც ღვინოს უნიკალურ თავისებურ ხასიათს ანიჭებს. ალბათ შეგიმჩნევიათ რა სიმშვიდეა აგურისგან ნაშენებულ ღვინის ქარხანაში. ეს იმიტომ ხდება, რომ აგური შთანთქავს ხმას. ღვინის ქარხნის აღჭურვილობა საკმაოდ ძვირია. აგური ბუნებრივად ცეცხლგამძლე და ყინვაგამძლეა. ეს ერთით ნაკლები სადარდებელია მეღვინეებისთვის. მოდით ვიყოთ გულახდილები. აგური უბრალოდ ძალიან კარგად გამოიყურება. ის მარადიულად ელეგანტურია და ნებისმიერ ღვინის ქარხანას კლასიკურ იერსს ძენს და მოდიდან არასოდეს გადადის. ჩვენთან მარნის აგურების უზარმაზარი არჩევანია. იატაკის, კედლის, როგორც ასაშენებელი, ასევე მოსაპირკეთებელი. აგური მემკვიდრეობაა, ტრადიცია და ღვინის ყველაზე ახლო მეგობარია. Give to you.